Rusetis mir droebit okupirebul Abkhazetshi dakavebul Sakartvelos mokhalakhes Kristine Takalandzes egret zodebulma sasamartloma 10 tsilite da 6 tvit patimroba miusaja. Amis shesakheb informatsias rusuli samtavrobo media dakavebulis advokatze daqdnobit avrtseleps. Egret zodebuli ushishroebis samsakhuri Kristine Takalandzes Sakartvelos sasargeblod jashushobas edaveba. Egret zodebuli sasamartlos gadaqvetilebit Kristine Takalandze patimrobas egret zodebul saerto rejimis gamosasorobul Colonia și moihtis Kristine Takalandze ocupirebul Abkhazetshi 2022 წლის 20 ივლისს დააკავეს ეგრეთ წოდებული უშიშროების სამსახურის მტკიცებით გალის რაიონის სოფელ ნაბაკევში მცხოვრები Kristine Takalandze საქართველოს დაზვერვის დავალებით მოქმედებდა და ქართულ სპეცსამსახურებს სამხედრო და სხვა ტიპის ინფორმაციას გადასცემდა. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, რომ საქართველოს მოქალაქის უკანონო ტყვეობიდან გასათავისუფლებლად აქტიური სამუშაოები მიმდინარეობს, ასევე გააქტიურებს ურებულია ცხელი ხაზი ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია და ჟენევის დისკუსიის თანათავმჯდომარეები ინფორმირებულები არიან. Tbilisi, aghmashenebulis gamzirze, ert-ert ofisi, sadats savaraudot egret zodebuli call centri iqo gantavsebuli, sagamodziobo mokmedebebi dasrulebulia. Samartal damtsavebi adgilze mteli ghamis ganmavlobashi mushaobden. Aghmashenebulis 75 nomershi, finansurma politsiam ori ofisi daluka. Ofisebidan kompyuteruli teknika amoghebuli. Samartal damtsvelebi adgilze anonimuri shetqobinebis saphudzolze mividnen. Pentru așa cum niște obrazi gusti ramădem pe poliția întreale de aici, vikit că tu da, cu trăcută buda, vici mereu că vii centri, magram ai zust atrat o iugnen dar trăcută buda n-am vrut arătat. Nara, ce de iugnen gădi iugnen maravii iugnen dar hai iugnen arvici, am dulat. Așa gazda bici iugnen. Ești și ceti da, așa gazda bici da, tu iugnen zvon gazda. Gvergen vișari să stăm rulat cam au da, mi-dis da mă dis rulat mera. Sad mi-dis da sad ar mă dis mes sai da. Ara martul ar da. Da câte lei Partebtan capșiri suarcob sadat, savaraudot, call centreptan da capșire bit spetsoperația chatarda. Gheorghe Vashadzis ma atshadepsrom, mas capșiri axum holod meore sartulzem de bare sastomrostan, holo garcelebul informațias, egrețo de buli call centre bisac mustan da capșire bit aritnops. Da huti procenti, și nu bași aris cemi, kibatano, magram cemi, sus da huti procenti aris, ais meore sartuli sastumro. Gucin da mire că sastumro dan ro, ragacao, uitați, marți esregis oficerit, vorbesebi. Kitxulobda ro ra aris zemoto. Me saertot informatsia ar mkonda, imtor zemot daketili iqo. Chemi 25% aris realizebuli meore sartulshi. Metshi saertot upleba ar maqs arapershi. Mogexenebat CPS-ში direktori iqebs qvelanair gadaqvetilebas, valdebulits ar aris, aravin gaaptkhilos amaze. Da, directorii, scoarii, sa controlează, sa martfel pachet, da, sa ertot, ra companii are, se gheța ruci, visac, nachirau. Media și Garcel, da, informația rom, agmașene bliscam zirzem de bare, opișim, mokmedeb se greț o de buli call centri, romelit strategia agmașene blis liders, Gheorghe Vashadzes, ASV, Ucrainis, Umagles Radashi, fracția Halchism Sahuris Helmzhonels, David Arahamie Sekotnis, am informația categoriul la Duarcops, partia strategia agmașene beli. Ამბობენ რომ ეგრეთ წოდებულ call centrებთან არანაირი კავშირი არ აქვთ. Მორიგი დეზინფორმაციული სპეცოპერაცია რუსული რეჟიმის მხრიდან, სადაც უნდათ რომ გამსვარონ მე, ჩემი ძმა, რომ თითქოს call centrებთან რაიმე კავშირი გვაქვს, ეს არის ტყუილი, 100%-იანი ტყუილი. ხაზგასმით ვამბობ, call centrების უკან გახარ თქვენ, თქვენ ხართ თაღლითები, თქვენ ხართ დამნაშავეები, ლილუაშვილს ვეუბნები, შინაგან საქმეთა მინისტრს ვეუბნები, პროკურატურა, მთავარ პროკურორს ვეუბნები. Ფეხებს ვერ მომჭამ ძირში, მე ვერ გამაჩერებ. Თქვენ გინდათ რომ მე გავჩერდე, ან ჩვენ უკან დავიხიოთ რუსულ რეჟიმთან ბრძოლაში, არ ვერ მოგართვით. Ეს არ მოხდება არც ერთ შემთხვევაში. Ცამდე მართალი ვარ მე, ცამდე მართალია ჩემი ძმა და ცამდე მართალი ვართ ყველანი, ვირც ვიბრძვით თქვენი მავნებლური, თაღლითური, კორუმპირებული რეჟიმის წინააღმდეგ. Სამი რამით ფინანსდება დღეს ქართული ოცნება, call-centrების თაღლითური სქემით.
contrabandit romansat rusetana țarmoebende corupții. Col centra bisac mestanda ca și rabit dres comentarii ca aketa și negan sac meta ministrma. Fahtan comelauri ambopsrom tuilia titkos cuecana și col centra bis heli suplebam parvelops. Ministrii scmit acti urat mușaubendrom. Col centra bi maximal urat dai hurasta sa cartoloși mati funcționire badastrul des. Activitatea nu știu, am imediat tulbit robot. Finanțul poliției a servit și nexa cu sistemul de sudas, poate spăvuți că bebi, promis, rați să-ți maxime urât, dai hurosta, agari funcționează, sa cartolo și ce tu paru, da ce tu, a tu ketat mașină, gije bi vartu, a vise. Mașină, ce tu, arda, arda, ce nu aș chiar avut, n-am dat, ușii din gamu aș chiar avut, poliția îmi da, nu, finanțul poliției îmi da ce. Heli suplebis oponentebi Didi Hania, Egret Odebuli, Col Centre Bisac, Mestan Dacau și Rebit, Troi Bitisaga Mădziebă Comisie și Acfina Sithoven, Matit Kmit, Auțile Belia, Pasuhi Gaice, sunt Tawar Kitwasta, Gair Kwastu, Vinga Sinem Duleși, Am Tagli Turis Kemisukan. Catastrofa. Coeganistul este rodesat cu el să darbazoșe aris colțentre. Me scăvse vitareva obrazul armina chaos artet coeganeșii, mașii rodesat train organizabil danesaulist în am de curtoala guvareba macioris. Tormeti punctis etreti colazem nisnalovel mimartule bai am situația și organizabil transnaționalul danesauli sa cartoloșii chaos. Dar atunci ma unda mașii rodesat chvela perițis susma rodesat chiar își supleba mițis sa dadis dadieno. Bisadă Dian, politicuri, partii, bisad, matinele, jurnaliste, bisad, țara, bisad, m-am dulat, mi pare, bai, ce e, m-am dat ca și rebitrom, cartul meu, să vă mulțumesc, trebuie bolul, dar e tot destul, mai e seti transnațional, de așa, ulu, ca vis cu apa nașa. Cartul meu, să se gauci, irda, aihna, uari. Centrul este dacă avem șobul să găsim o zi pe comisia zerom, e clar că e imnerat și mai rușim, tot că e zereșul este interesul să găhari as partea de amas trul harta ce arsut să depse să tânărcieni opoziție, e saris, tavi stau să se cilo de absurdul igan să deba, a că barieris. Uțiuțul iar mă olebuli, că mă zie pe zi romanit, să mă zi smandel ze, rașe de zegavi, dacă ați smariciz, a da sau bariere transnaționale, dar așa uze romanit sa cartolos imici, sa ți macioris Azia, repsa Europol gzaze. Ha uitam bolom de col centru avis control sa horțele, pentru că susi procuratura, da zalovani structură, romanit, pirda pirares, dacă au și rebuli. Pizina Ioanișul Tan, da ima Damian Eptan, vinți Pizina Ioanișul Iscarze, autoritate țargeblu. Cartul ține bășe picroben rom opoziției smizania col centra bisac mestan dacă și rebit troi biti se agamăzie bă comisiei șecmnit realur gamăzie bascheli și ușalon. Agamăzie bă comisiei șecmna col centra bisac dacă și rebit parlament și es are să astupă talian didi ase daur cuatrom Helunuri, ajutajis, moțcovis, steloba, în incitrom, batoni vașadze, zogadat, hmaurian, ganshadebe, sakete, scholme, havelaim, pactan, dacă și rebit, romelșit, șemdec, tituna, mușteva, holme, anpir, dapir, anidubat, dacă și rebuli, hedautrom, partii romlis, mesakutrez, gahlaut, misizma, sagamozim, ochmedebebi, chatarda, da, ukavșir deba, concentrebi, sakmian obas. Rogor sunt minimum, e sa dam iani, am etapă istuist, rodisat gamut zeba, am imdinareus, undag zinovdes, diduher hulobasta, am asta dacă au și revit, capio, am unul rog, am schadeba sunda, achete de stumța, misi hridan, schwa, sa achete de dacă au și revit. Niciul lui Vartro, sa circot armut, gine, sara, clep, sa zuga de vas, stumța, rodisat masan, mis ojahi se vstuna, te sau suca și deba, i cu orhedă holme, i gve, entuziasm, da, izgana se ve, ahtine. Bolo perioci, col centra bisacme, BBC's rezonansul i saga mozie bo pil mișe de gadga actiurda. Reportaj și britaneti se zuga de obrivi mautrabeli, miliardiani tagli tobis chemis, centralur figurat, sakartolos, tautacius copil ministrs, David Kezerașul se sahelips. Cartul Coșmari, cartul Ebis Europului, ministra pe Bistina Audeg Mușaobs, europarlamentarii Miriam Lexmani, Twitter Zetzerstrom, Sakartolos, Europeli Socialiste, Biscaertiane Bismhridan, Sakartolos, Premier Ministris, Irakli Haribașulis, critica Smie Salmeba, Misivet Kmit, Gaertiane Bismhridan, Conservativul Politicur Samok Medo Conferenția și Haribașulis Monatile Obis, Dagmoba da Ocne Bisatuis, Europei Sahalho Partiis, Momovals Hdomaze, Statusi 6 Lușe Cereba, Mise Salmebelia, Amgoari Șepa Sebazalien, Mise
შესაძლებელია, მაგრამ ძალიან დაგვიანებული. Ქართული კოშმარი ჩვენი ღირებულებებისა და ქართველი ხალხის ევროატლანტიკური მისწრაფებების წინააღმდეგ მუშაობს, წერს მირიამ ლექსმანი. Მანამდე ევროპელი სოციალისტების პარტიამ გავრცელა განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ გმობს საქართველოს პრემიერ-მინისტრის კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების კონფერენციაში მონაწილეობას და მიიღო გადაწყვეტილება, რომ მორიგს ხდომაზე ქართული ოცნების სტატუსი შეაფასოს. Შეგახსენებთ, რომ საქართველოს პრემიერი უნგრეთში გუშინ იმყოფებოდა, სადაც კონსერვატიულ პოლიტიკურ სამოქმედო კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. Მან ისაუბრა ტრადიციულ ღირებულებებზე და ოჯახის სიწმინდეზე. Კვლელობა ვერაზე, გოგებაშვილის ქუჩაზე მომხდარ დანაშაულის მოტივთან დაკავშირებით გამოძიება სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს. Სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში გამართულ ბრიფინგზე ცნობილი გახდა, რომ განზრახ მკვლელობისა და ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგოდ ტარების ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროს, დაცვის პოლიციის დეპარტამენტის პირადი დაცვის სამმართველოს უფროსი ინსპექტორი დააკავეს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს, დაცვის პოლიციის დეპარტამენტის, დაცვის სამმართველოს უფროსი ინსპექტორი კკ დასაცავი პირის ნათესავ გმ-სთან ერთად იმყოფებოდა და მობილურ ტელეფონზე საუბრობდა. მოულოდნელად გმ-ს შეიარაღებული სგ მიუახლოვდა, რომელმაც ცეცხლსასროლი იარაღიდან მის მიმართ რამდენიმე გასროლა განახორციელა და ფეხების არეში ცეცხლსასროლი დაზიანებები მიაყენა. აღნიშნულის შემდეგ სგ-მ შემთხვევის ადგილიდან მიმალვას სცადა. Adgizem potmat dacii samartul suprosman inspectorma, sgm șemtxovis adgiz datovi șesadzloba armisa da sxeulis pridamoși mischelt arsebul cetsasroli iaragit ramdenjerme esrola, romelsats kanonis motxonata dargovit atarebda. Sg gumkerdis areshi miqenebuli cetsasroli dazianerebit șemtxovis adgizze gardaitsvala. Amoghebuli ikna danashaulis iaragi sakmeze danishna samedicino ekspertiza. Aseve gamozebistvis saintereso kitkhvebze pasukhis gasatsemat dainishneba ქიმიური, ბიოლოგიური, ტრასოლოგიური და სხვა სახის ექსპერტიზები. Gushin momxtari danashaulis dros gardatsvlilia erti piri 38 tslis saba gakhokia. Aseve dajrilia ori piri Givi Margvelashvili, romelits amdromde samedicino datsesebulebashi rcheba da misi jamrtelobis mdgomareoba mdzimia. Meore dajrili klinikidan gatseres. Akhalgazrda mamakatsi Simo Khechinashvili sakhelobis sauniversiteto klinikashi shemoqanili ikna Gushin sagamos. Savaraudot ცეცხლსასროლი იარაღის მექანიკური ჭრილობებით ჩაუტარდა სასისხლო ჩვენებით ოპერაციული დახმარება ჩარევა ამ წუთას მკურნალობას აგრძელებს რეანიმაციის განყოფილებაში. Ამ ეტაპზე მისი ზოგადი მდგომარეობა რჩება მძიმე, საყურადღებო, ტარდება კონსერვატიული მკურნალობა. მდგომარეობა სტაბილური იყო, თავიდანვე აღნიშნავდა მარცხენა წვივის მიდამოში ცეცხლსასროლი ჭრილობა. Ჩაუტარდა სამედიცინო გამოკვლევები, ცვლის პოტენციალობა არ დადასტურდა, ანუ იყო მხოლოდ ცვლილი ქსოვილების ჭრილობა. მოხდეს დამუშავება ქირურგიული, ანესთეტიკის სიცოცხლისათვის საშიში გართულება, არ მოყოლეს გაეწერებაც გაწერებაც. Გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით დაიწყო, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. Საქმეში დევს ვიდეო ჩანაწერები, სადაც ჩანს, რომ გარდაიცვალა თავდამსხმელი საბა გახოკია, რომელმაც ბიზნესმენ გივი მარგველაშვილს ესროლა. საპასუხოდ გახოკიას ცეცხლი მარგველაშვილის დაცვამ გაუხსნა და მისი ლიკვიდირება მოახდინა. Გოგებაშვილზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე შინაგან საქმეთა მინისტრმა პირველი განცხადება გააკეთა. ვახტანგ გომელაურის თქმით, საქმე გახსნილია და დაკავებულია მათი დაცვის პოლიციის თანამშრომელი, რომელიც კერძო პირთან დაცვაში მუშაობდა. Ამასთან გომელაურმა ქვეყანაში არსებულ კრიმინალურ ვითარებასთან დაკავშირებით ჟურნალისტების დასმულ კითხვას უპასუხა, რომ სტატისტიკა დაკლებულია და მისთვის გაუგებარია, საიდან რატომ საუბრობენ მუდმივად გაზრდილ კრიმინალზე. Თუდი შემთხვევა გახსნილი და დაკავებული ერთი პირი, ესეთი პირი არის ჩვენი დაცვის პოლიციის თანამშრომელი, რომელიც მუშაობდა კერძო პირთან დაცვაში და გამოძიება მიმდინარეობს და დანარჩენს ალბათ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური გააკეთებს ამაზე კომენტარს, წინასწარ არ მეტად კომენტარები გავაკეთო. რაც შეეხება კრიმინალის გაზრდას, ნუ თქვენ ყოველ წელს მაგას სიძახით კრიმინალი გაიზარდა. შარშან მაგალითად მკვლელობა პირველად მოხდა საქართველოში 74 მკვლელობა მოხდა წელიწადში, როდესაც იყო 300-320, ზუსტად 2012-ამდე მინდა ხაზი გაუსვა. ყველაზე დაბალი დაფიქსირდა 2022 წელს 74 მკვლელობა.
Shinegan Sakmeta ministri arestorsu zodeps informatsia strom Tamar Bachaliashvili sakmeze regim kitsebulebebi gaqalbda da gardatsvlis telefoni gamomdziebel Sergo Shubitidzes daulukavi miutanes rogorts Vakhtang Gomelauri ganmartavs gardatsvlis qvela nivti matchoris telefoni shemtkhovis adgilzebe dailuka rats video kameritaa gadagebuli shegakhsenebt rom Tbilisis prokuraturam Tamar Bachaliashvilis gardatsvalebis sisxlis samartlis sakmeze mtkitsebulebata shesadzlo falsifikatsiis faktze gamomdzieba daitsqo ukve გამოიკითხა საქმის ყოფილი გამომძიებელი სერგო შუბითიძე, რომელმაც ტელეკომპანია ფორმულასთან ინტერვიუში განაცხადა, რომ ბაჩალიაშვილის თვითმკვლელობის ვერსიის არჩევა. Ხილებას ეს მათი მისი თქმით ბრალებში თქვა, ეს პირდაპირ მოიტყვით. Ეს მე რა თქმა უნდა მე გონია, რომ ეს არასწორი ინფორმაციაა, იმიტომ ყველაფერი კანონიერად გაკეთდა, იქვე დაილუქა ყველა ტელეფონი, იქვე გადაღებული ეს პირდაპირ უწყვეტი კადრებით ვიღებით ჩვენი სამსახური, საექსპერტო სამსახური და ყველა გადაღებული ეს ფაქტები გვაქვს. Და პროკურატურას გადავცეთ, თუ გადავის თუ კი აღარ მახსოვს, ანუ ყველა ადგილზე ამოღებული მისი ტელეფონი, გარდაცვლის ტელეფონი, ყველა დაილუქა ადგილზე კამერების წინ, ტელეფონის ყველაფერი რაც მას ჰქონდა თან. Ისე რომ საიდან მოიტანა მაგალითად ტელეფონი მერე მოუტანეს და დაილუქა და დამილუქე და გახსნეს და დალუქეს, ეს არის ჩემი აზრით ტყუილი. დაველოდოთ პროკურატურას, დაველოდოთ პროკურატურას. თამარ ბაჩალიაშვილი 2020 წლის 18 ივლისს გაუჩინარდა, იგი რამდენიმე დღეში თეთრი წყაროს ტყეში საკუთარ მანქანაში გარდაცვლილი იპოვეს. პროკურატურა საქმეს 5 თვის განმავლობაში იძიებდა და როგორც საბოლოოდ განაცხადა, 23 წლის ქალმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. Shinegan sakmeta saministros tanamshromlebisatvis ganqutnili politsiis khalakis mshenebulobastan dakavshirebit kapsulis chadebis tseremonia gaimarta. Ert-erti shenobis sadzirkvelshi simboluri kapsula sakartvelos premier-ministrma Irakli Gharibashvilma, Shinegan sakmeta ministrma Vakhtang Gomelaurma da proektis ganmakhortsielebeli kompaniya Anagis generalurma direktorma Irakli Gogolishvilma chades. Khonisiebas Shinegan sakmeta ministris moadgileebi estrebodnen. Satskhorebeli kompleksi politsiis khalaki premier-ministris initsiativit chendeba. Proiectul Saburtalos raionში, Ana Politkovskaya-s kuchadze khortsieldeba. 6 hektar teritoriaze 12 da 13 sartuliani satskhorobeli korpusebi ashendeba. Satskhorobel komplekstan ertad moeqoba gasartobi da sportuli sirtsebi. Politsielebs binebi sheghavatian fasad gadaitsemat. 1 kvadratul metr partobze 300 lars gadaixtian. Danarchen ghirebulebas ki sakhmelnipo dafaravs. Politsielebi gadaixtian simbolu pas, mi ase vitqodi. Kvadratul metrshi 300 lars daakhlobit. Ასე გამოვა, დანარჩენს მთლიანად დაფარავს ხარჯებს სახელმწიფო, სამინისტრო და რაც მთავარია მინდა ვაცნობო ჩვენს საამაყო გმირ პოლიციელებს, რომ ეს პროექტი არ იქნება ერთჯერად. Პოლიციის ქალაქების მშენებლობა გაგრძელდება მომავალშიც და ჩვენი სურვილი არის, რომ ეს თვითონ საკანონმდებლო დონეზეც იქნას გარანტირებული. დიდი მადლობა მინდა უთხრა კიდევ ერთხელ ბატონ პრემიერის, ნამდვილად მისი ინიციატივა იყო და რა თქმა უნდა ჩვენ მადლობა უთხარით და გაგვიხარდა ძალიან, როგორც უკვე გააჟღერა ბატონმა პრემიერმა, 1000 ბინაში გადაეცემა ჩვენს პოლიციელებს დაახლოებით 12 წელიწადში დასრულდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ყველა ჩვენთაგანისთვის და რაც მთავარია კიდევ ეს მოისმინეთ, რომ ეს არ არის ერთჯერად, დიდეს გაგრძელდება კიდევ და გადაეცემათ კიდევ მომავალში სხვა პროექტიდან ჩვენს პოლიციელებს ბინებით. Ჯანდაცვის სამინისტროს იშვიათი დაავადებების საკითხზე მომუშავე საკოორდინაციო საბჭოს მორიგის ხდომა გაიმართა. Ხდომაზე აქონდროპლაზიის მართვის გაიდლაინებისა და პროტოკოლების შემუშავებასთან დაკავშირებული საკითხები განიხილეს. ჯანდაცვის მინისტრის პირველი მოადგილის განცხადებით სამინისტრო და ექსპერტების ჯგუფი მზადარიან ბავშვების საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე დაჩქარებულ ვადებში უზრუნველყონ აქონდროპლაზიის მართვისთვის აუცილებელი პროტოკოლისა და გაიდლაინის შექმნა. Ის განმარტებით უწყება განაგრძობს კომუნიკაციას მედიკამენტ ბოზურიდიტის მწარმოებელ კომპანიასთან. საბჭოს სხდომაზე აღინიშნა, რომ პრეპარატის უსაფრთხოდ დანერგვისთვის აუცილებელია იშვიათი დაავადებების საკითხებზე მომუშავე საკოორდინაციო საბჭოს რეკომენდაცია და შესაბამისი მართვის სისტემის დანერგვა. იშვიათი დაავადებების საკითხზე მომუშავე საკოორდინაციო საბჭოს აქონდროპლაზიის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლები ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის საქართველოს წარმომადგენელი სილვიუ გაეროს ბავშვთა ფონდის სახალხო დამცველის ფინანსთა სამინისტროსა და პროტოკოლზე მომუშავე სამუშაო ჯგუფის წევრები ესწრებოდნენ.
სამუშაო ჯგუფმა წარმოადგინა პროტოკოლის მონახაზი და ის ძირითადი საკითხები, რაზედაც აქცენტი გაკეთდება პროტოკოლზე მუშაობის პროცესში. Მუშაობა გრძელდება, ასევე მიმდინარეობს მოლაპარაკება მწარმოებელთან. ესევე ჩამთობის მსოფლიო ორგანიზაციის მხრიდან აღინიშნა, რომ ექსპერტის მობილიზება იქნება შესაძლებელი უკვე ივნისის თვეში, რაც ჩვენ შესაძლებლობას მოგცემთ, რომ დამოუკიდებელი ექსპერტიზა პროტოკოლის გაკეთდეს და შემდეგ პროტოკოლის დამტკიცება და სხვა ეტაპები, რაც აუცილებლად წინ უძღვის ახალი მედიკამენტის ქვეყანაში დანერგვას. ეხლა დრო იყო ძალიან კონსტრუქციული ჯგუფის ხელმძღვანელმა ექიმმა, სადაც წარმოდგენილი იყვნენ სხვადასხვა სპეციალისტების ექიმები, ეს იყო ენდოკრინოლოგი, ტრავმატოლოგი, ნეიროქირურგი, გენეტიკოსი და ასე შემდეგ, წარმოადგინეს მათი მონაცემები, რა მდგომარეობაა დღეს სამუშაო ჯგუფში, რაზე მიდის მუშაობა. Იყო დასმული შეკითხვები მშობლების მიერ ამ ჯგუფის, ისევე საბჭოს მიმართაც. ყველა ამ კითხვას გაეცა პასუხი. დღევანდელი შეხვედრა ემსახურებოდა იმ მიმდინარე მუშაობას, რაც უკვე გავწიეთ სხვადასხვა სპეციალისტებმა აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. მოწვეული ვიყავით ჯანდ სამინისტროში საბჭოს ხდომაზე და განვიხილეთ ის მიმდინარე ამოცანები და გეგმები დავისახეთ, რაც მალე მიგვიყვანს, რა თქმა უნდა, იმ ძირითადი გადაწყვეტილების მიღებამდე, რომ აღნიშნული დიაგნოზის მქონე ბავშვები უზრუნველყოფილი იყვნენ იმ თანამედროვე კვლევებით, იმ თანამედროვე მკურნალობით, რაც დღეს მსოფლიოში არსებობს. იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ აქონდროპლაზიის დიაგნოზის მქონე ბავშვებს ჩაუტარდეთ დამატებითი ლაბორატორიული ტესტირება და სხვა საჭირო გამოკვლევები. ჩვენ გვთხოვეს, რომ მოვიძიოთ დამოუკიდებელი ექსპერტი, რათა გადახედოს შესრულებულ სამუშაოებს. ჩვენ მოვძებნით კლინიცისტებს სხვადასხვა ევროპული ქვეყნებიდან, იმ ევროპული ქვეყნებიდან, სადაც შეხება აქვთ ამ დაავადებასთან და კონკრეტულ მკურნალობასთან. ეს ძალიან სპეციფიკური დაავადება და შესაბამისად მკურნალობაც სპეციფიკური უნდა. ეს დიდ ძალისხმევას მოითხოვს. Ნაციონალური მოძრაობა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრს მიმართავს. პოლიცსაბჭოს წევრმა ლაშა ფარულავა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებთან ერთად გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, რომ მინისტრმა ირაკლი ქარსელაძემ არამხოლოდ რიკოთის ახალი გზის პროექტი ჩააგდო, არამედ დააზიანა მიმდებარე სოფლები, სადაც ხალხს სახლები ფაქტობრივად დაუნგრია. მისი თქმით, აღნიშნულ მშენებლობაზე განხორციელებულმა სამუშაოებმა გრევის პირას მიიყვანა ადგილობრივი მოსახლეობის საცხოვრებელი სახლები, როგორც ნაციონალურ მოძრაობაში ცხადებენ. აღნიშნული მშენებლობა საფრთხის შემცველია და მის მომიჯნავედ არსებულ სოფლის გზებსა და მოქალაქეთა საცხოვრებელ სახლებს აზიანებს, რის გამოც ადგილობრივები ხელისუფლებისაგან დახმარებას ითხოვენ. სამინისტრო, რომელმაც ახალი ჩქაროსნული გზის მშენებლობა ჩააგდო, აზიანებს სოფლებს ზესტაფონის მუნიციპალიტეტში კორუფციული გზით, გარიგების გზით შერჩეულმა ჩინურმა კომპანიამ თავისი არაკეთილ სინდისიერი სამუშაოებით ფაქტობრივად ადგილობრივებს კერძო საკუთრებები დაუნგრია. ფაქტიურად გრევის პირას არის მისული სახლები. ჩვენ მოვითხოვთ, რომ დროულად ადგილზე ჩავინდეს მინისტრი და დაიწყოს შესწავლა ზიანის და მოქალაქეებს, რომლებსაც ფაქტობრივად სახლები დაუნგრიეს, უნდა მისცენ შესაბამისი ადეკვატური კომპენსაცია. და ის, რომ სახლები ენგრევა ადამიანებს, სწორედ ბატონი ირაკლი ქარსელაძის პასუხისგებლობა. ამიტომ კეთილი ინებოს, ჩავიდეს ადგილას და ნახოს თვითონ ის ზიანი, რომელიც აი ამ სამუშაოების გამო მიადგა ადგილობრივი მოსახლეობის კერძო საკუთრებას. ჩვენ სახლებს, ჩემი და ჩემი მეზობლების სახლებს უთხრიან ძირს, ფაქტიურად გვანგრევენ, არანაირ ყურადღებას არ გვაქცევენ და დღეს აქ იმიტომ ვართ ამ ადამიანების გვერდით, რომ მათგან ვიგზენით ყურადღება, ცდილობენ დაგვეხმარონ და ვითხოვთ შესაბამის მოქმედებას ყველასგან, ვისაც შეუძლია. თამთა პერანიძე. თავდაცვის მინისტრმა ჯუანშერ ბურჭულაძემ ევროკავშირის ელჩს პაველ ჰერჩინსკის თავდაცვის სამინისტროში უმასპინძლა. შეხვედრის მთავარი თემა 30 მილიონიანი დახმარების პაკეტი იყო, რომელიც ევროპულმა საბჭომ საქართველოსთვის ევროპული სამშვიდობო მექანიზმის ფარგლებში დაამტკიცა. აღნიშნული დახმარების მიზანი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება და იმ შესაძლებლობების განვითარებაა, რომლებიც ხელს შეუწყობს ერთიანი თავდაცვისა და უსაფრთხოების პოლიტიკის ფარგლებში ევროკავშირთან საქართველოს აქტიურ თანამშრომლობას.
მოწყობას ევროპული სამშვიდობო მექანიზმის ფარგლებში საქართველოსთვის გამოყოფილი დახმარება გამიზნულია სამხედრო საინჟინრო მობილობის მართვა და კონტროლის კიბერთავდაცვისა და სამხედრო სამედიცინო შესაძლებლობების გასაძლიერებლად შეხვედრაზე ევროკავშირსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. Ეს არის ძალიან დადებითი დინამიკა, რომ ჩვენ 2021 წელს, როდესაც მივიღეთ პირველი დახმარება ევროკავშირისგან, მივიღეთ 12 მილიონი ევრო, შემდეგ 2022 წელს ჩვენ მივიღეთ 20 მილიონი ევრო, 2023 წელს უკვე დაგვიმტკიცეს 30 მილიონი ევრო და ეს რა თქმა უნდა თავისთავში იმასაც გულისხმობს, თუ რამდენად ეფექტურად ვიმუშავეთ ჩვენ პარტნიორებთან, რათა მიგვეღო აღნიშნული დახმარება. ევროპულმა საბჭომ საქართველოსთვის დამატებითი დახმარების პაკეტი დაამტკიცა, საუბარია 30 მილიონ ევროზე, რომელიც თავდაცვის ძალების შესაძლებლობების განვითარებას შეუწყობს ხელს. აღნიშნული ნაბიჯი მიზნად ისახავს გაიზარდოს საქართველოს თავდაცვის ძალების ურთიერთთავსებადობა და მზადყოფნა. დახმარება მიმართული იქნება ლოჯისტიკის, არტილერიის, სამედიცინო და კიბერუსაფრთხოების სფეროებზე. მოხარული ვარ, რომ ევროკავშირის საქართველოს თავდაცვის ძალებს ეხმარება და ეს უკვე მესამე პაკეტია. ყოველწლიურად დახმარების რაოდენობა იზრდება და უფრო მეტი და მეტი ხდება. განსაკუთრებით მიამაყება, რომ ევროკავშირი დახმარებას უწევს საქართველოს თავდაცვის ძალებს, გახდეს უფრო თანამედროვე ძალა და გაუმკლავდეს დღევანდელი მსოფლიოს წინაშე არსებულ გამოწვევებს. Საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი იაპონიის პარლამენტში საქართველოს მეგობართა ჯგუფის თავმჯდომარეს იჩირო აისავას შეხვდა, რომელიც საქართველოში ვიზიტით იმყოფება. შეხვედრაზე მხარეებმა მაღალი შეფასება მისცეს საქართველოსა და იაპონიას შორის არსებულ ორმხრივ თანამშრომლობას და მრავალწლიან მეგობრობას. გარდა ამისა, მიესალმნენ ქვეყნებს შორის წლების მანძილზე მიმდინარე მაღალი დონის კონტაქტებს, რაც მნიშვნელოვნად უწყობს ხელს საქართველო-იაპონიას შორის თანამშრომლობის განვითარებას სხვადასხვა სფეროში. შეხვედრის ფარგლებში მხარეებმა განიხილეს საქართველო-იაპონიას შორის არსებული თანამშრომლობის კონკრეტული ასპექტები, როგორც ორმხრივ, ასევე მრავალმხრივ ფორმატებში. ხაზი გაესვა სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად გააქტიურების მნიშვნელობას და არსებული პოტენციალის სრულიად ათვისების აუცილებლობას. შეხვედრაზე ხაზი გაესვა საქართველოს მოქალაქეებისათვის უვიზო რეჟიმის შემოღებას და საქართველო-იაპონიას შორის პირდაპირი ავიარეისების დანიშნვის შესაძლებლობას. შეხვედრის დასასრულს მხარეებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს ქვეყნებს შორის არსებული მეგობრული და პარტნიორული ურთიერთობების მნიშვნელობა და იმედი გამოთქვეს, რომ მათი ერთობლივი ძალისხმევით არსებული თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება და გაფართოვდება. საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთი საათის განმავლობაში გულწრფელი საუბარი გვქონდა მინისტრი გასული წლის ბოლოს ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 30 წლისთვის აღნიშვნის ფარგლებში ტოკიოს ეწვია. ახლა ჩვენ მეორედ შევხვდით უკრაინაში არსებული მძიმე მდგომარეობის ფონზე. ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტურეთ, რომ ჩვენი ქვეყნები იზიარებენ კაცობრიობის ისეთ უნივერსალურ ღირებულებებს, როგორიცაა თავისუფლება, დემოკრატია და კანონის უზენაესობა. ამავე დროს დავადასტურეთ, რომ გავაგრძელებთ თანამშრომლობას რეგიონისა და მსოფლიოს სტაბილურობისა და განვითარებისთვის. ასე იზეიმა ქართულმა ფეხბურთელმა გამარჯვება თანაგუნდელებთან ერთად. 23 წლიანი პაუზის შემდეგ ნაპოლი ჩემპიონია. ეს ისტორიაში მესამედ მოხდა. თუ პირველი ორი სკუდეტოს დროს ნეაპოლელთა ლიდერი დიეგო არმანდო მარადონა იყო, ახლა ერთ-ერთი მთავარი გმირი 22 წლის ხუჩა კვარაცხელია. სერიას 33 ტურში ნაპოლი უდინეზეს ესტუმრა. ნეაპოლელებს ჩემპიონობის ოფიციალურად გასაფორმებლად ამ შეხვედრაში ერთი ქულა სჭირდებოდათ. მატჩში ფრედ 1-1 დასრულდა და ნაპოლის სერია ას დასრულებამდე 5 ტურით ადრე იტალიის ჩემპიონი ოფიციალურად გახდა. უდინეს სტადიონზე სტუმრებს 10,000-მდე ნეაპოლელი ამხნევებდა, თუმცა მოვლენათა ეპიცენტრი იყო ნეაპოლიც, სადაც გულშემატკივრებმა გამარჯვება განსაკუთრებულად იზეიმეს. Că
განსაკუთრებული იყო ქართველი ფეხბურთელის ხვიჩა კვარაცხელიას ემოციებით, რომელმაც მიმდინარე სეზონში ნაპოლის მაისურით 37 მატჩში გამართა. სერია A-ს პირველივე სეზონში ხვიჩა კვარაცხელია 12 გოლი გაიტანა და 10 საგოლე გადაცემა შეასრულა.